დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში მოძღვართან ერთად ნარიყალ წმინდანი კოლძის სახელობის ტაძრის წინამძღვარ დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი გვესაუბრება. დაგულცეთ მამა. თქვენ დაგულცეთ, ყველას მშვიდობიან დღეს უსურვებთ. მადლობთ. მამა, ჩვენ წინა გადაცემაში დავიწყეთ საუფლოოთვის მამაოჩვენოს განმარტება და თუ შეიძლება დღეს რომ გვესაუბრობ და განგვიმარტოთ თუ საუფლოოთვის მეორე ვედრება რის შესახებ გვამცნობს. საერთოდ სოფია მამების მიერ არის განმარტებული საუფლოცა და ჩვენ უბრალოდ მამების განმარტებას გადავცემთ საზოგადოებას. ვინმე არ ეგონოს რომ ჩვენ თვითონ საუფლოცას განმარტავთ, იმიტომ რომ უკვე დიდი მამების მიერ არის შესანიშნავად განმარტებული და ჩვენ ვცდილობთ ეს განმარტება გადავცეთ საზოგადოებას. რა თქმა უნდა, მეორე ვედრება საუფლოცვის გვასწავლის რომ ვითხოვოთ უფლის უფევა. ეს რას ნიშნავს? ყველა გონიერი ადამიანი, ვისაც კი გონიერება გააჩნია, ითხოვს უფლისგან, რომ მისი სუფევა დამყარდეს დედამიწაზე. რა თქმა უნდა, უფლის სუფევა არის ისედაც, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ძველი აღთქმა ნიშნავს იმას, რომ დაცემულ ადამიანს, კაცობრიობას ღმერთმა აღუთქვა მესიის განკაცებული ღმერთის მობრძანება. მოვიდა ღმერთი და ღმერთის მოსვლით, განკაცებული ღმერთის, ანუ მესიის მობრძანებით დამყარდა სუფევა დედამიწაზე. ამის შესახებ ბრძანებს შესანიშნავად ლუკა მახარებელი საქმე წმინდათა მოციქულთა 15 თავში, რომ სასუფეველი ცათა არ არის საჭმელი და სასმელი. ეს რას ნიშნავს? რომ ძალიან ბევრი ადამიანს ღვთის სუფევა მაინც და მაინც გონია მატერიალური კეთილდღეობა და მაცხოვარი ამთხილებს საზოგადოებას, მოციქულებს ყველა ჩვენთაგანს, რომ უპირველეს ყოვლისა ეძებეთ სასუფეველი ცათა და სიმართლე მისი და დანარჩენი ჭამას მას შესამოსული ყველაფერი მოგვეცემა. ანუ რახეთ როგორ ამბობს ლუკა მახარებელი, რომ არ არის საჭმელი და სასმელი, არამედ სიმართლე, მშვიდობა და სიხარული სულითაც მიდით. ანუ ღვთის უფევა ადამიანში ჯერ მყარდება სიმართლით, მშვიდობით და სიხარულით. ადამიანმა სულში უნდა იგრძნოს სასუფეველი ცათა. იონი ოქროპირი ბრძანებს, რომ იპოვე შენი გულის კარები და იპოვნი სასუფევლის კარებს. ანუ ადამიანებში ქრისტე ესეთი რამეს ბრძანებს, რომ სასუფეველი ცათა შორის თქვენს არს. ანუ ადამიანში ყარდება სასუფეველი ცათა, ანუ ღმერთი მოდის მასთან. როცა ადამიანი ცხოვრობს ეკლესიური ცხოვრებით, მოინათლა წმინდა სამების სახელით, აღასრულებს საიდუმლოებებს, ამბობს აღსარებას, იღებს წმინდა ზიარებას, უკვე მასში თავისთავად ყარდება სასუფეველი ცათა. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს საკმარისი არ არის. ჩვენ გვინდა ყველას, რომ თელს სოფლიოში, თელს სამყაროში იყოს ღვთის სუფევა. ღმერთი არის აბსოლუტური სული, ღმერთი ყოველივეს აღავსებს, ყოველივეს მოიცავს, მაგრამ მოგახსენებათ, რომ ბოლომდე დედამიწაზე არ არის გამარჯვებული სიკეთე. ბოლომდე არ სუფევს ღვთის წყალობა და მადლი. ბოროტება კვლავ მოქმედებს, კვლავ რისხანებს, კვლავ გარკვეული, ესე ვთქვათ, ცოდვა არის გამეფებული საზოგადოებაზე. თუ კარგად დავაკვირდებით, მე მგონი უფრო მეტად ეშმაკი მძლავრობს ქვეყანაზე, ვიდრე უფალი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ უფალი სუსტია, ან მისი სუფევა არ არის. წერია, რომ სწუთის უფლის თავადი არის ეშმაკი. ერთ მომენტს მონაკვეთიდან სახარებიდან შეგახსენებთ, როცა მაცხოვარი უნდა შეიპყრონ, ხედა მაცხოვარი ეურნე მოციქულებს, რომ აი მოდის სწუთის უფლის თავადი, მაგრამ მას ჩემში ადგილი არ აქვს. ანუ მაცხოვარში არ იყო ცოდვა და ბოროტი ვერ ბატონობს უფალზე. მაგრამ დღეს მოგეხსენებათ, რომ კაცობრიობის უმეტესი ნაწილი ბოროტებაში, ასე ვთქვათ, ცხოვრობს, ცოდვაში ცხოვრობს და აქედან გამომდინარე, მათ განდევნეს სასუფეველი ცათა საკუთარი ცხოვრებიდან, საკუთარი თავიდან. და შემდგომში ეს გაბოროტებული შიერწყურვალი ცოდვაში ჩაფლული ხალხი, ასე ვთქვათ, ედავება ეკლესიას, ედავება სასულიერო პირს, რომ რატომ არ გვეხმარება ღმერთი, სად არის ღმერთი, რატომ არ, ასე ვთქვათ, შეგვიწყალებს და არ, ასე ვთქვათ, დაგლოცავს და მოგვეხმარება. ისინი ვერ ხვდებიან, რომ ღმერთი რომ მოვიდეს შენთან და სუფევა დამყარდეს შენში, ეს შენზეა დამოკიდებული. მაცხოვარი ბრძანებს, რომ ისაც სურს, რომ შემომიდგეს, მე უარყოს თავითვის. ანუ ადამიანს საკუთარი თავი, დაცემული ბუნება არ უარყია და ამიტომ მასთან და მასში არ არის სასუფეველი ცათა. ღვთის სუფევა არ არის მასში. ღმერთი ბრძანებს, რომ აი მე ვდგევარ შენი გულის კარებთან და ვაკაკუნებ, თუ გამიღებ, შემოვარ შენთან და ვივახშმებ, თუ არა და მაშინ ღმერთი გელოდება შენ და თუ შენ გულის კარებს არ უღებ, როგორც აღნიშნეთ იონე ოქროპირის სიტყვა, მაშინ ღმერთი გაჟღერთ, ხო მოზალადე არ არის, ღმერთს არ უნდა და არ იკადრებს ამას, რომ მძლავრებითად დაამყაროს სასუფეველი ცათა ყველა ქვეყანაში, ყველა ოჯახში, ყველა ადამიანში. მაშინ ეშმაკი ეტყვის მას, რომ შენ მძლავრობ ადამიანს და ღმერთის ბუნება არ არის მძლავრობა, მისი
მოქმედება არის ყველა სამართლიანობა. მერთმა მისი მოქმედება თავისუფალ ნებაზე დაამყარა. ადამიანმა უნდა ირჩიოს მის სულში, მის ოჯახში იყოს თუ არა თვისუფლება და თუ ადამიანს არ უნდა, თუ ადამიანი ეშმაკის ნებით და საკუთარი დასემული ნებით მოქმედებს, ანარეთ იქნება მასში თვისუფლება, ბუნებრივი არ იქნება. აქედან გამომდინარე, ადამიანი ვალდებულია ყოველ დილით ითხოვოს თვისუფლება. რომ ღმერთი მოვიდეს მასთან. და შეიძლება არაერთ გაუჩნდეს მამამის კითხვა, რომ თქვათ, რატომ უნდა ითხოვდეს სუფევას, როდესაც ისედაც შეიძლება მოვიდეს და ეხა. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ღმერთი ყოველივეს მოიცავს და ყველგან არის, მაგრამ ღმერთი არ შემოვა შენთან, სადაც შენ არ ლოცულობ, არ ქველმოქმედებ, არ აკეთებს იკეთეს, ხარ ბოროტი, იწეულები, გილსიტყვავ, ჩხუბობ, სადაც უწესრიგობა, იქ ღმერთი არ ასე თქვათ, იმეფებს. ნახეთ, დავით მეფსალმუნი რას ბრძანებს, როცა იგი შედის იერუსალიმში და მას წინ მიუძღვება უფლის კიდობანი, იგი როკავს ღვთის დიდებით, ღვთის მეტყველებს უხარია და გაშიშვდება დავით მეფსალმუნე და ამბობს შემდეგ სიტყვებს, როცა მას ხალხი აქებს და დადიდებენ, იგი ამბობს, რომ უფალისუფევ შენიერება შეიმოსა. ანუ ადამიანმა თუ რამე კარგი მოიმოქმედა, რამე ქველმოქმედება აღასრულა, რამე სიკეთე მოიმოქმედა საზოგადოებაში, საკუთარ თავს კი არ უნდა დააბრალოს, უნდა თქვას, ეს ყოველივე უფლისგან არის. და თუ დღეს ჩვენ რამეს წარმოვადგენთ, ეკლესიის მსახურნი, მრევლი, საზოგადო მოღვაწე ყველა, ეს დიდი იქნება თუ პატარა, და საერთოდ ვინმე რაც აკეთებს ყველაფერი, ეს ღვთისუფლების და ღვთის წყალობას უნდა დამივაწეროთ და არა საკუთარ თავს, რომ აი ჩვენ ეს გავაკეთეთ, ჩვენ ამას ვაკეთებთ, დღეს რომ მშვიდობა ქვეყანაში ჩვენ დამსახურება, სულაც არ ეს ყველაფერი არის ღვთის წყალობა. და ყველაზე კონკრეტულად, რომ ეს ყველაფერი ჩვენ კარგად გავიგოთ, უნდა ვიცოდეთ, რომ ადამიანი, როცა ამბობს, რომ იყოს ღვთისუფლება, ეს ნიშნავს, ელოდება ადამიანი მეორედ მოსვლას. ღვთისუფლება დამყარდება საბოლოოდ მაშინ, როცა ღმერთი მოვა მეორედ. აქედან გამომდინარე, ჩვენ სანამ ცოცხლები ვართ, სანამ პირში სული გვიდგა, ყოველთვის უნდა ვემზადებოდეთ იმისთვის, რომ ღვთისუფლებას შევეგებოთ. რას ნიშნავს ეს? არაერთგზის გვითხოვს, რომ როცა მაცხოვარი მოგზანდება მეორედ, ამას ჩვენ დიდი მარხვის წინ ვიხსენებთ, სასინდელი სამჟავრო ქვია ამ კვირას. მაცხოვარი ბრძანებს, რომ როცა მოვაძე კაცისა, საკუთარ თავზე ამბობს იგი, დააყენებს ცხვრებს მარჯვნივ, ხოლო თხებს მარცხნივ, ანუ ამპარტავან ხალხს მარცხნივ, ვინც დასაღუპავად არიან განწირულები საკუთარი ცხოვრების წესით, ხოლო ისინი, ვინც მშიერს აჭმევდნენ, შიშველს აცმევდნენ, წყურვას აწყურებდნენ, საკურობილეში პატიმარს კითხულობდნენ, სნეულს ანუგეშებდნენ, აი ეს ხალხი უკვე ითხოვდა ცხოვრების წესით ღვთისუფლებას და მათთვის ღვთისუფლება იქნება სიხარული. რა თქმა უნდა, ყველას არ გაუხარდება მაცხოვრის მეორედ მოგზანება. ერთნი ატირდებიან, ანუ მათ უკვე იციან, რომ სამუდამო სარჯელი ელოდებათ ღვთისუფლების დამყარების შემდეგ, ხოლო ნაწილი ძალიან მცირედნი უკვე გაიხარებენ, ვინც მარჯვენით მამის აღმოჩნდება. და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რო ვითხოვთ ღვთისუფლებას, უნდა იცოდე რა სიტყვა, ესე არ არის ხო მარტო მარტივად, რომ მოведი სუფევა შენი და ამ დროს შენში არის ეშმაკის უფევა, შენში არის საკუთარი უნებების უფევა და ამ დროს ითხოვ ერთს და აკეთებ მეორეს. და კეთილინები ადამიანო, და თუ შენ მართლა ასე ითხოვ ღვთისუფლებას, შენი ცხოვრების წესი უნდა შეესაბამებოდეს ღვთისუფლებას, რომ შენ როცა ხარ მონა და ელოდები ბატონს და ითხოვ, რომ ბატონი მალე მოვიდეს, მაშინ შენი ცხოვრების წესი და შენი დავალება, რაც ბატონმა მოგცა, შესრულებული დაახვედრე ბატონს. უნდა ვიცოდეთ, ვის რამდენი ტალანტი მოგცა ღმერთმა. მოძღვარი ხარ თუ ვერისკაცი ხარ, ამ მნიშვნელობა აქვს. შენ თავში ის წყალობა, ის ნიჭები, ის ღვთის მადლი გაიაზრე, დააფასე და რომ მოვა ბატონი, ანუ უფალი, გეტყვის, რომ აი გონიერო მონა, მაშინ ხუთი ტალანტი მოგეცი და კიდე ხუთი დამახვედრე, და უგუნურო მონა, ერთი ტალანტი მოგეცი და ის ერთიც მიწაში ჩაფლე. ეს არის მთავარი ჩვენთვის, რომ ვიცოდეთ, რომ მარტო ის, რომ აი ჩვენ ქართველები ვართ, მართლმადიდებლები ვართ, უფლის, ესე თქვა, რჩეულიერები ვართ, ქრისტიანული წირხვედრი ქვეყანა ვართ, რომ ვიძახეთ ხშირად, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ყველაფერი ავტომატურად ხდება ასე, რომ ღმერთმა ამოგვირჩია, ღვთისმშობელი არის ჩვენი წირხვედრი, ეს ყველაფერი ჩვენი ცხონება და უფლის მოსვლა ავტომატურად მოხდება და ჩვენ სიმღერებით, ცეკვათამაში და შოუების, ასე თქვა, შოუებში მონაწილეობით შევაცოს უფლებელში და სხვა დანარჩენი დარჩება გარეთ. სულაც არ არის ასე, ეს არის დიდი წყალობა, დიდი სიკეთე, დიდი მადლი, რომ ჩვენ ასეთი წყალობა არის ჩვენზე. და აქედან გამომდინარე, ჩვენ გვევალება აი ამ ღვთისუფლებაში შესვლა თავდაბლობით, მოსაგრეობით, ლოცვით, მარხვით, სიყვარულით, სიკეთით და
ასე შემდეგ, ეს ყველას უნდა ახსოვდეს და ყველამ უნდა იცოდეს, რომ ძალიან დიდი პატივია, რომ შენ გაქვს საშუალება ღმერთს მოუხმო, მისი სუფევა ითხო, მაგრამ კეთილინებე და საკუთარ თავში მოიპოვე სასუფეველი ცათა. როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ მასში არის ღმერთი, მას მისი ცხოვრება მოსწონს ღმერთს? რა თქმა უნდა, თვითონ ამას ვერ მიხვდება, იმიტომ რომ თითქმის ყველას გონია, რომ კარგი ადამიანია, თითქმის ყველას გონია, რომ უკვე ღმერთთან არის, მის გარშემო ყველა ცუდია, თვითონ არის კარგი, მასთან არის ღმერთი და სხვასთან არის ეშმაკი, ხომ? თითქმის უმრავლესობა ასე ფიქრობს, მიუხედავად იმისა, ისინი დადიან თუ არა ეკლესიაში. უმრავლეს ადამიანს გონია საკუთარი თავი ძალიან კარგი ადამიანი. და ჩვენ რომ მიუხვდეთ მართლა ღმერთი არის ჩვენთან თუ არა და მართლა კარგი ადამიანები ვართ თუ არა, უნდა აუცილებლად წავიკითხოთ სახარება, ჩავიხედოთ სულიერ სარკეში, მივიდეთ მოძღვართან და როცა მოძღვარი შეკითხვებს დაგისვავს, გადავხედოთ ათმცნებას, ცხრა ნეტარებას და წავიკითხოთ სახარებას, მიხვდებით, რომ ჩვენთან ძალიან შორს არის ღმერთი, ჩვენ ჯერ კიდევ შორსა ვართ ღმერთისგან და ძალიან, ასე ვთქვათ, მოუმზადებლები ვართ ჩვენ, რომ შევხვდეთ ღმერთს და ღმერთი მოვიდეს ჩვენთან. რადაც არის უწესრიგობა, რადაც არის ცოდვა, რადაც არის ბოროტება, განკითხვა, მრისხანება, ბუნებრივია იქიდან ძალიან შორს არის ღმერთი და ღმერთი ასეთ ადამიანთან ახლოს ვერ იქნება. თუ ჩვენ გვინდა რომ იყოს სუფევა, დავიმდაბლოთ თავი და ღმერთი აგვამაღლებს. აი ძალიან ხშირად სახარებაში წერია, რომ წინანე იქნებიან უკანანე და უკანანე იქნებიან წინანე. ვინც თვით დამდაბლება, იგი ამაღლდება და ვინც თვით ამაღლდება, ის დამდაბლება. ადამიანმა უნდა იცოდეს გონიერმა არსებამ, რომ იგი არის მსგავსება ღმერთის და თუ შენ ღვთის არსის თვისებები არ იცი, როგორ მიემსგავსები მას? თუ შენ იცი, რომ ღმერთი სიყვარულია, შენ სიყვარული უნდა იყო, სიყვარულში უნდა იყო. თუ ღმერთი იცი, რომ თავდაბლობით მოვიდა, შენს თავდაბლობაში უნდა იყო. თუ იცი, რომ ღმერთი ქველმოქმედებდა, შენს ქველმოქმედი უნდა იყო. და ასე მიხვდები, რომ შენში არის ღვთის სუფევა, ანუ ღმერთი მოქმედებს შენით. ღმერთი მოგახსენებათ, რომ ადამიანებში მოქმედებს მისი წყალობითა და მადლით, სულიწმიდის მადლით. აი უკვე მეორე კვირა დაიწყო სულიწმიდის გარდამოსვლის და ყველამ სასურველია გულისხმობა. ჩვენ ადრე ვისაუბრეთ ალბათ აქსოს მაყურებელს სულიწმიდის ნიჭებზე. ყველა ადამიანმა საკუთარ თავში უნდა მოიძიოს სულიწმიდის ნიჭები, მოითხოვოს, გაარკვიოს, აქვს თუ არა მას ეს, მან ხომ ეს ნათლისღების დროს მირონცხებით მიიღო. და თუ ადამიანი კიდე მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ შვიდი ნიჭი არსებობს სულიწმიდის და ეს ყოველივე ადამიანში ადამიანმა უნდა მოიპოვოს. ეს არის გონიერება, ეს არის სიბრძნე, ეს არის ზრახვა, ეს არის ძლიერება, ეს არის მეცნიერება, ეს არის ღვთისმსახურება და ღვთისმოშიშება. აი ნახეთ, ეს ნიჭები, ეს ძალები, ეს სწავლობა და სიკეთე თუ იქნება ჩვენში, დამყარდება ღვთის სუფევა და თუ არა და ადამიანი ცარიელი არ რჩება, მაშინ ეშმაკის სუფევა იქნება. მაშინ რა თქმა უნდა, ეშმაკი არ სუფევს, ეშმაკი არსება არ არის, ეშმაკის ეშმაკს არსებობა არ გააჩნია. ერთ-ერთი წმინდა დიდი მამა ამბობს, რომ სანამ ადამიანი ბროტებას არ ჩაიდენს, მასში ეშმაკი არ მოქმედებს. ეშმაკი არის პარაზიტი, ჩვენით არსებობს. დაკმარისი ადამიანმა ჩაიდინოს ცოდვა, იგი მაშინვე იწყებს მოქმედებას. და აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ არ ვეძებთ სასუფეველს ცათას და არ ვითხოვთ ღვთის სუფევას, უკვე ავტომატურად ადგილი ცარიელი არ ჩება. აქ უკვე მკვიდრობს ეშმაკი და გეუბნება, აა შენ არ გინდა ღმერთთან, არ გინდა ღმერთის სუფევა, არ გინდა რომ მოძღვარი ყავდეს, არ გინდა რომ მართლმადებელი იყო, არ გინდა რომ ეკლესიოთი ცხოვრო, მაშინ დამიჯერე მე. და ძალიან ბევრი ადამიანი საკუთარი გონიათ, რომ საკუთარი აზრები ცხოვრობენ, საკუთარი თავისუფალი ცხოვრების წესი აქვთ და ისინი ნებსი თუ უნებლიეთ ეშმაკის მანქანებით ცხოვრობენ და შემდგომში ცხოვრება მათი აღესრულება ნერვოზით, რისხანებით, სიბილწით და ასე შემდეგ. და მათ ეს გონიათ თავისუფლება, მათ გონიათ რომ არიან თავისუფლები, არ ემორჩილებიან ეკლესიას, არ ემორჩილებიან ღმერთს, მათთვის ღვთის სიტყვა არის რიგითი რაღაც გარკვეული წიგნი და მათ უამრავი სხვა დამღუპელი წიგნები აირჩიეს და ის წიგნები მათ სიბილწისკენ და მრისხანებისკენ და აპარტამენტებისკენ უწინ ამძღვრებენ. და აქედან გამომდინარე, ესეთ ადამიანები და ძალიან ბევრნი არიან ისინი, არ ითხოვენ ღვთის სუფევას, მაგრამ მე მაქვს იმათთან საქმე, ვინც ითხოვს. და თუ შენ დილით მამაოჩენოს წარმოსთქვა და აღავლენ და გამოდიხარ და ამ დროს ღვთის სუფევა კი არა, შენი ცხოვრება არის ცოდვა, მრისხანება, განკითხვა, სიბილზე ქურდობა, ყაჩაღობა და ასე შემდეგ, შენ ხარ უკვე ორი ბატონის სამსახური. პირით ამბოფერს ბაგეებით ერთ წარმოსთქვა, ხოლო შენი ცხოვრების წესი უკვე არის არა ღვთის სუფევის მოთხოვნა, არამედ ეშმაკთან მეგობრობა, ეშმაკთან ურთიერთობა.
ღვთის სუფევის მოთხოვნა ადვილია, ღმერთთან ყოფნა ადვილია, ეშმაკთან რთული, ძნელი, მაგრამ ადამიანს ეს ყველაფერი თავდაყირა აქვს დღეს წარმოდგენილი. ეშმაკთან ყოფნა უფრო ადვილება, ვიდრე უფალთან. იმიტომ რომ მისი ცხოვრება არის უგუმართი ცხოვრება, უმსგავსოა დღეს ადამიანი, ის უკვე ხატება და მსგავსება, მაგრამ მისი ცხოვრება არის უმსგავსოება, ანუ ის ღმერთს კი არ ემსგავსება, რამე ეშმაკს და მისი ცხოვრება მოგეხსენებათ არის თავდაყირა და იმას კი ვერ ხვდება რომ მისი ბრალია ეს ყველაფერი რომ საკუთარ თავს დააბრალოს მისი ცხოვრება ძალიან ბევრი ადამიანი დღეს საპრობილეში აღმოჩნდა და ეს მათი ბრალია ხომ ძალიან ბევრი ადამიანი არის ნეულებაში ეს მათი არასწორი ცხოვრების წესია ძალიან ბევრი არის დღეს ნერვოში დანერვოზებული ასე ვთქვათ ეს მათი ცხოვრების ბრალია ადამიანს თუ უნდა გამოსწორება უნდა უარყოს თავი თვისი აღიაროს საკუთარ თავში დანაშაული და ღმერთის უფება მოითხოვოს და ღმერთი მასთან მე უკანასკნელი ცოდვილიც რო იყოს, არავინ არ თქვას რომ ვინმეს გამოსწორება არ შეიძლება. არავინ არ თქვას რომ ავაზაკი რომელიც თელი ცხოვრება ავაზაკი იყო 64-ში არ მოხვდა. იგი მოხვდა 64-ში ეს კაცი რომელიც სახელიც იყო ავაზაკი, წარმოვიდგინეთ, ღმერთმა ასოფეველში შეიყვანა. ნახეთ რა მოხდა მოწყალება ღმერთს, რომ ღმერთი ყველა ჩვენთან გას შეიწალებს, ვინც ითხოვს მის სუფევის დამყარებას და დაიმკვიდრებს ყველა ადამიანი, ვინც მოინანიებს ასოფეველ სათას. მადლობას მოგახსენებთ მამო მობრძანებისთვის და გულად ჩვენ მოწევისათვის. თქვენ კი შეგახსენებთ რომ სტუდიის უმარი გახლდათ ნარიყალის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი და გულდათ